procedurul iomi comisia standa caușire bitrazitat. Națmodrăba la paragopsari, zalian cire toza im damu kide bulebisa, rače izleba gaçtes, sazugado ebas, maçoris, çoens politikul zalas, am usamartlo sata uris mimart da saertut imșina arsis mimart, asa çoeni oponentabi kutavazu. Როდესაც დღის წესრიგში უნდა იდგეს საკითხი ზუსტად იგივე სათაურით სააკაშვილის მიერ ჩადენილი თანაშაულებები ადამიანების მიმართ, ჩვენი საზოგადოების და ხალხის მიმართ. Მაგრამ არის საკითხები, რომელიც ეხება ეროვნული უსაფრთხოების თემას, საზოგადოებაში დაპირისპირებების პრევენციის თემას, რასაც ჩვენ საგანგებო ყურადღებას ვაქცევთ. Გაცილებით უფრო გლობალურია პრობლემა. Დაპირისპირების პერსპექტივა, რასაც გვიქადიან ჩვენი ოპონენტები ამ კონკრეტული კომისიის შექმნით. Აქედან გამომდინარე, პრინციპული დამოკიდებულება უნდა ქონდეს და არა რაღაც პროცედურული თამაშობანი, რომელზეც უნდათ რომ ჩამოიყონონ ამ ეს საკითხი. Პრინციპული დამოკიდებულება ამ უტიფრობის მიმართ, რასაც გვთავაზობენ ჩვენი ოპონენტები. ბატონებია, როგორ ვიტყოდეთ, უნდა მიიღოს თუ არა ასოციაციის კრიტიკა, იმიტომ რომ საფრთხე, რომელიც უკრაინას ემუქრება, არის რეალური უკრაინის საფრთხესთან 100,000-ზე მეტი რუსი სამხედრო არის და იმოზე, როდესაც ჩვენ გამოცდილი გვაქვს რუსეთის აგრესია და ახლა იგივე საფრთხის რო შეიძლება იყოს უკრაინას, უფრო მეტად პრინციპულები ხომ არ უნდა ყოფილიყავით და ნაციონალურმა მოძრაობამ და ჩვენი ოპონენტების იმ ნაწილმა, რომელიც ფრმად მიყვებიან მათ, ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რათა სახელმწიფო განიარაღებინა რუსეთის საფრთხის წინაშე. ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რათა რუსეთის ბაზები დღეს ემუქრებოდნენ საქართველოს სტაბილურობას. ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ საქართველოს დღეს არ ქონოდა ის რესურსი, რომლითაც შეიძლება დაუპირისპირდეს ოკუპანტს, თუნდაც ძალით. Და სწორედ ეს ხალხი ცდილობს ახლა ისეთი ვითარება შექმნას იმ რეზოლუციით, იმ ფურცლით, როდესაც ჩვენ საქართველოს შეუქმნით გარკვეულ პრობლემებს, ეს ერთი. Და მეორეც, უკრაინას როგორი რეზოლუცია სჭირდება, ისეთი რეზოლუცია მივიღეთ. Და არა მხოლოდ ისეთი, რომელიც საქართველოს ახასიათებს, როგორც პრაგმატულ და საზოგადოებაზე, მის ქვეყანაზე მზრუნავ პოლიტიკურ ძალად უმრავლესობას. რაც შეეხება იმ კრიტიკას, რომელიც ისმის, იმ ადამიანებისაგან, რომლებმაც არც ერთი ნაბიჯი არ გადაუდგიათ იმისათვის, რომ ის გეგმა ვერ შეესრულებინა პუტინს, რომელიც შეასრულა, რასაკვირველია, აქაც უნდა საკმაოდ სერიოზული ეჭვები გამოვთქვათ. სად მიდის მათი გეგმა? რა არის მათი სტრატეგია? რა მომავალს ხედავენ? Და დესტაბილიზაციის ელემენტად ხო არ უნდა გამოიყენონ კიდევ ეს თემა, რომელსაც ისედაც ყოველდღიურად არ ვითარებენ? Მე საკმარისად გაგეცით პასუხი ამასთან დაკავშირებით და დამატებით კომენტარი ამასთან დაკავშირებით აღარ გამაჩნია. თემა თავაზებ ბოდიში დროშებთან დაკავშირებით გუშინ გამოიჩინა. Надо ხტომის შემდგომ დროშები გამოიფინა იმ ქვეყნების, რომლებმაც უკრაინას სამხედრო დახმარება აღმოუჩინეს. Да. ეს გამოსალდა ინფორმაციები ფაქტორის საქართველოს მარო მანგაჟა. Потом ан მასაც ინფორმაცია, რომ იქ მარდა მჭერი ქვეყნის დროშები, ქალიყო გერმანიის, ხო? დროშები გამოიფინა იმ ქვეყნების, რომლებმაც სამხედრო დახმარება აღმოუჩინეს უკრაინას. ეხლა იმით სპეკულირება, რომ საქართველოს დროშა არისო,
გადაიფარა იმ განცხადებით, რაც უკრაინის რადას საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ გააკეთა საქართველოს დახმარებასთან დაკავშირებით. ეს მართალია პოზიციონირებას ნიშნავს, მართალია დეკლარირებულია, მაგრამ რეალურად უკრაინა მიცის, უკრაინაში იციან ვინ არის რეალური მხარდამჭერი, რეალური პარტნიორი და ზუსტად იციან ვინ ცდილობდა ბოლო პერიოდში უკრაინასა და საქართველოს შორის ურთიერთობაში ხინჯის შეტანას. სააკაშვილმა გამოვიდა განაცხადა, რომ უკრაინაში მას პრემიერ-მინისტრად ნიშნავდნენ და მან უარი თქვა თუნდაც იმ ტილიანი თანამდებობების სანაცვლოდ, რომელიც საქართველოში არსებობს. აქედან გამომდინარე ყოველდღიური მცდელობები ძალისხმევა იმისა, რომ საქართველოსა და უკრაინას შორის რაიმე ხინჯი გაჩნდეს ურთიერთობებში, ეს არის მათი ამოცანა. ამოცანებს ვერ შეასრულებენ, იმიტომ რომ რაც არ უნდა ჩვენ პრეტენზიები გქონდეს გარკვეულ თემებთან დაკავშირებით, რომელიც სააკაშვილს ან სხვა დამნაშავეებს ეხება, სტრატეგიულად უკრაინა და საქართველო არის ერთმანეთთან დაკავშირებული იმ ძალით, რომელსაც ჰქვია საერთაშორისო თანამეგობრობის ინტერესი. და ჩვენ აქა ვართ, ჩვენ არ გავცდენილ ვართ იმ ფორმატს, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით და თუნდაც კონსტიტუციით გვაქვს დადასტურებული. ჩვენ იქ არ ინდექით. ბატონო? იგივე თემას დავანებოთ, თავი გადავიდეთ. აი, მაიცკითხავთ რა, აქი დროა მიემგზავრება დღეს კიევში, ოქოს დღეს ნაციონალური მოძრაობა და პარტია მეორე. დროა რომელი? მაინტერესებს ქართული ოცნების დელეგაცია აგიერთო, რომ ოქოს რამდენიმე კვირაში ესპანეთს კიევს ოფიციალურად. ჩვენ კიევთან გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა, ყოველდღიური ურთიერთობა და აი ამ პარადებისთვის და რაღაცა ფორმალური ნაბიჯებისთვის რასაკვირველია არ არის დრო. ფორმალური არის ერთი, არაფორმალური უფრო სწორედ. აი მუშაობა მიმდინარეობს და საკმაოდ ინტენსიურ კონსულტაციების პროცესში ვიმყოფებით, როგორც კიევთან, ასევე ბრიუსელთან და ვაშინგტონთან და სხვა ევროპულ ქვეყნებთან და მოკავშირეებთან. თუ საჭირო იქნება დელეგაციაც ჩავა. თბილისის მერის გადაწყვეტილებით დაგვაჭრებს ეკლესია. ეს სამგორის რაიონში იყო პროტესტები და მოვაჭრეების, ისინი აცხადებდნენ, რომ სხვა დამატებითი შემოსავალი არ აქვს და არც იმის საშუალება არ აქვს, რომ ალტერნატიული ხარტი გამოუნახა მერიან ბაზარში, თუმცა ბაზარში არის იჯარის თანხა. იჯარისგან განთავისუფლებულები არიან გარკვეული პერიოდი და რასაკვირველია, ქალაქის ქუჩები არ შეიძლება ვაქციოთ ბაზრად. ქალაქის მერია ვალდებულია უზრუნველყოს ისინი სავაჭრო ადგილებით იქ, სადაც ვაჭრობა მიმდინარეობს. ეს არის ის გადაწყვეტილება. მე რამდენადაც ვიცი, იჯარისგან განთავისუფლებული არიან გარკვეული პერიოდი და არც თავად იჯარაა მაღალი. ზუსტი ციფრები არ ვიცი. ისილარი არის ერთი ქალბატონი იზახტა გარემო ვაჭრე და დღეში არ მინდა ეხლა ეს ლაპარაკი რაღა არის 20 გამიდა 20 ხო არის შესაძლებლობა არ ამოხსნა არიან იცით გარე მოვაჭრეებიც არიან არიან ბაზარში მოვაჭრეებიც და ამასთან დაკავშირებით დამატებითი კომენტარი არ მაქვს. ქალაქის მერია არა მარტო თბილისი, არამედ ყველა ქალაქის მერია უნდა ცდილობდეს, რომ ადამიანებს შეუქმნათ მაქსიმალური კომფორტი, მათ შორის გარე მოვაჭრეებს. თბილისის მერიას კითხეს. სახელმწიფო საფრთხეების სამსახურმა დააკავა 4 თბილისის მერიის სატრანსპორტო კომპანიის თანამშრომელი კორუფციისა და თანხის არევის ფაქტზე. ზოგადად რამდენად დიდი პრობლემა არის ჩვენს ქვეყანაში კორუფცია და ეგრეთ თუ არა შეხვედრა სამსახურმა. ხო, დააკავეს კორუფციისათვის და კორუფციისათვის დააკავებული იქნება ყველა, ვინც კორუფციაში იქნება ჩართული. კორუფციის მიმართ დამოკიდებულების რეიტინგებში საქართველო წინ უსწრებს ბევრ ევროპულ ქვეყანას, მათ შორის ევროკავშირის წევრ ქვეყნებს. უკეთესი მაჩვენებლები აქვს, ასე რომ ჩვენ ამ მაჩვენებელს შევინარჩუნებთ. თუ საჭირო იქნება ამისათვის კაცრი ზომების გატარება, სამწუხაროა ვიზიარებ იმ ოჯახების მწუხარებას, რომელთა წევრებიცაა ესეთ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, მაგრამ არ შეიძლება
კორუფციის დაშვება. Ყველა სამსახური, რომელსაც ეს ეხება, იქნება კორუფციის წინააღმდეგ მობილიზებული. სახელმწიფო დაინტერესებულია ყველაფრით, რომელიც ეხება ნებისმიერ ქართველს, მათ შორის იარაღით ხელში მებრძოლს და მათ უსაფრთხოებას. რუსეთის სამსახურებს თუ კი ინფორმაცია გააჩნიათ, არა მარტო ამ თემაზე გააჩნიათ ინფორმაცია, არამედ ბევრ თემაზე, რომელიც სამწუხაროდ ხელმისაწვდომი გახდა მათთვის განსაკუთრებით მაშინ, როცა მოახდინეს ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია და განალაგეს თავისი არა მარტო სამხედრო, არამედ სადაზვერო ტექნიკა ამ რეგიონებში. ეს დაშვებული იქნა ნაცმოძრაობის მიერ და ინფორმაციის გაჟონვა ზოგადად საქართველოს ტერიტორიიდან არის რასაკვირველია ჩვენი უსაფრთხოების სამსახურების მთავარი თემა. მათ შორის იმ ქართველების ინტერესების დაცვა, საქართველოს მოქალაქეების ინტერესების დაცვა, რომლებიც საზოგადოებრივ იმყოფებიან. ეს ადამიანები ახლა საფრთხეში არიან და ისრაელ საქართველოს უშიშროების სამსახურებიდან ხელისუფლების წარმომადგენლებისაგან რუსულ სპეცსამსახურებს გააჩნია რაიმე ინფორმაცია იმ ადამიანებზე, ვინც უკრაინაში ებრძვის, ეს არის არა მარტო ტყვილი, არამედ უტიფარი ტყვილია და ემსახურება იმ სტრატეგიულ გეგმას, რასაც ჰქვია დაპირისპირებების ორგანიზება, დესტაბილიზაციის ორგანიზება და მტრული დამოკიდებულების ორგანიზება საქართველოს ხელისუფლების მიმართ. და ამაში ჩართულები არიან კონკრეტული მედია საშუალებები, გარდა იმ პოლიტიკოსებისა, რომლებიც ამის თაობაზე აკეთებენ განცხადებებს. ნაციონალური მოძრაობა უძღვნის პარლამენტში ამის ფონზე, ისინი დღეს სხვადასხვა ქალაქში მათ დამარხეს აქციები და ნიშნავს თქვენი პოლიტიკა რა პერსპექტივა შეიძლება ქონდეს. ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა არის ქუჩაში ყოფნა. ვინაიდან მათ ინტელექტუალური რესურსი იმისათვის, რათა იმჟღონ იმ საკითხებზე, რომელიც პარლამენტში არის, პარლამენტის დესესტრიქში არის შეტანილი, არის წარმოუდგენელი რა. ეხლა დაიწყება სისხლის სამართლის კოდექსის მსჯელობა და უშველებელი რეფორმები საერთო სამართლებრივ სფეროში არის დაგეგმილი. უსაფრთხოების კონცეფციაზე, თავდაცვის კოდექსზე, ჯარის კოდექსზე. ამ საკითხებზე მუშაობა გასაგრძელებელი არ არის დღის წესრიგში პოლიტიკური ძალის მხრიდან, რომელიც გაუწოდებს თავის დამხმარეებს, დამხმარეებად მოუწოდებს ხალხს, რომ გამოვიდნენ ქუჩაში და დაიხსნან თავისი ბელადი საკნიდან. აქედან გამომდინარე ქუჩაში არის ის ადგილი, სადაც ისინი გზნობენ უკეთესად თავს, ვიდრე იმ ადგილას, სადაც მათ მუშაობა უნდა გასციონ კონკრეტული ამ ქვეყნის სასარგებლოდ. აუსწორეს ანტიმას. მომადებოდა რეიტინგი. აქვე ზღვაობს ენგეის ბოლო დასვლა, მაგრამ შეხედეთ პრემიერის საქმეობა არის ნაგებად კარგი, მაგრამ დასულო სამი პერიოდში იყო. პოლიტიკური ინტერესები ამ განაცხადებაში და რეიტინგზე არის უარყოფა. და ასაბუტეს ციტვალე პასპორტების გაუქმების თემა. ერთო კომპანიებია, რომელიც მწვანე პასპორტს მოითხოვენ აუცილებლად მაინც, ასეთი განცხადებები გააკეთა, რომ შეხვიდე იმ ობიექტზე, სადაც ის კონკრეტული კომპანია განაგებს, ან რესტორანია, ან კაფე, ან სხვა დაწესებულება. მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან განსაკუთრებული სიტუაციის
პირობებში, როდესაც ეკონომიკამ საკმაოდ მძიმე დარტყმები განიცადა და ბევრმა ადამიანმა სამუშაო ადგილი დაკარგა, რასაკვირველია ეს გადაწყვეტილება რაციონალურია იმის გათვალისწინებით, რომ ჯანდაცვის სისტემა კარგად გაართვა თავი ბოლო პერიოდში შექმნილ პრობლემებს. სოფლიო ორგანიზაცია, ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის მოსაზრებებით, რასაკვირველია, გასათვალისწინებელია. აქ სადავო არაფერი არ არის, მაგრამ ჯანდაცვის სპეციალისტები მიუთითებენ, რომ ის პრობლემა, რასაც ქვია ჯანდაცვის სისტემის მოშლა, თუ კი ბევრი დიდი რაოდენობით იქნება დაავადებული ადამიანი, ეს პრობლემა საქართველოს არ ემუქრება. აი ეს იყო მთავარი განმაპირობებელი. ზოგ ანტივაქსერს გაეხარდა, ზოგს არ გაეხარდა. იმიტომ რომ მწვანე პასპორტი არ განაპირობებს იმას, რომ აცრის თემა დღის წესრიგში არ ქონდეს.